25 მარტს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ავტოკეფალიის აღდგენის დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საპატრიარქო ტაძარში სავადრებელი პარაკლისი და ავტოკეფალიის აღმდგენელთა სულების საოხად პანაშვიდი აღესრულა. ღვთისმსახურება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შეამაღავლინა. თანამსახურებდნენ სურამისა და ხაშურის ეპისკოპოსის ფიმეონი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე მიულოცა და ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა, თქვენ აღმატებულებავ ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენ აღმატებულებავ ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, პატივცემულო პარლამენტის წევრებო, ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო, გილოცავთ დღევანდელ შესანიშნავ დღესასწაულს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღეს. როგორც იცით, ჩვენმა ეკლესიამ ავტოკეფალია მოიპოვა მეხუთე საუკუნეში წმინდა კეთილმსახური მეფის ვახტანგ გორგასლის დიდი ღვაწლით. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა, რამაც განაპირობა შემდგომ მთელი ჩვენი სულიერი ცხოვრების და კულტურის განვითარება. როგორც ამბობს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, ტაძრები, რომელიც აშენდა საქართველოში, წიგნები, რომელიც დაიწერა მას შემდეგ, მთელი ეროვნული კულტურა, რომელიც ეფუძნება ქრისტიანობას, არის შედეგი ავტოკეფალიის. და დღეს ჩვენ ვმადლობთ უფალს, რომ ასეთი დიდი წყალობა გვებოძა ავტოკეფალური ეკლესიის სახით. მაგრამ მე-19 საუკუნის დასაწყისში, როდესაც რუსეთის იმპერიამ საქართველოს შეიერთა და ჩვენ დავკარგეთ პოლიტიკური დამოუკიდებლობა, ამას მალე მოჰყვა ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებაც და საეკლესიო დამოუკიდებლობის გაუქმებაც, რაც იყო საეკლესიო სამართლის თვალსაზრისით სრულიად უკანონო აქტი. და ეს უმძიმესი მდგომარეობა გაგრძელდა 100 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში და მიუხედავად ამისა გამოჩენილი ქართველი სასულიერო და საერო მოღვაწეები არ წყვეტდნენ ზრუნვას ჩვენი ავტოკეფალიის აღდგენისთვის. მე-20 საუკუნის დასაწყისში მათ ჩვენმა სამღვდელოებამ განსაკუთრებული სხდომა გამართა, სადაც იყო ავტოკეფალიის აღდგენის საკითხი დაყენებული და 1906 წელს აი ამ საკითხმა უკვე გადაინაცვლა პეტერბურგში სინოდის სხდომაზე. მაგრამ როგორც იცით, მიუხედავად ამ განხილვებისა, იმპერიის ხელისუფლება და საეკლესიო მართლობა ყველანაირად ცდილობდა, რომ არ დაეშვათ საქართველოში ავტოკეფალიის აღდგენა. აი ეს მოვლენები ძალიან კარგად აისახა კათოლიკოს პატრიარქ ლეონიდე ოქროპირიძის წერილში რუსეთის პატრიარქ ტიხონისადმი. აი მე მინდა დღეს წაგიკითხოთ ამონარიდი ამ შესანიშნავი წერილიდან, სადაც პატრიარქი ლეონიდე იხსენებს უკანასკნელი ეგზარქოსების პოზიციას ჩვენი ავტოკეფალიის აღდგენის თაობაზე. შეახსენებს წმინდა პატრიარქ ტიხონს ამ მოვლენებს. იგი წერს: ეგზარქოსი მთავარეპისკოპოსი ნიკონი ასე წერდა 1908 წლის 20 იანვარს წმინდა სინოდის პირველ წევრს, მიტროპოლიტ ანტონის. საქართველოში სამღვდელოებამ დაადგინა სემინარიებსა და სასულიერო სასწავლებლებში საღვთისმეტყველო საგნების სწავლება ქართულ ენაზე. მაგრამ ეს უპირობოდ დაუშვებელია. მათ ღვთისმეტყველებაში ქართულად ვარჯიშის უფლება რომ მიეცეს, მაშინ უფრო შორს უნდა წავიდეთ, რათა არ დავშორდეთ სახელმწიფოებრიობის საფუძვლებს და შესაძლებელია სემინარიას, როგორც ეროვნულ ენაზე მსწავლელს, ჩამოერთვას სახელმწიფო ხაზინის დახმარება და უფლებები, რომლებსაც ის ანიჭებდა თავის მოწაფეებს, მანამ სანამ სრულიად რუსული იყო. მაშინ ჩადენილი სინანულითა და შეწყალების სრემლიანი ვედრებით, ქართველები უარყოფენ თავიანთ ეროვნულ მისწრაფებებს და შეეხვეწებიან, შეგვეხვეწებიან იმის დაბრუნებას,
რაც ჰქონდათ, რასაც იროა მათთან ლოლიავი, ციტირებს პატრიარქი ლეონიდე ეგზარქოსის სიტყვებს და დაზნეს. განა შესაძლებელი იყო სანატრელო ძმაო, ქონოდა იმედი, რომ ამ სიტყვების ავტორი დადებითად გადაწყვეტდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალური უფლებების აღდგენას. შემდეგ პატრიარქი ლეონიდე შემდგომი ეგზარქოსების ინოკენტის, ალექსის და პლატონის მკვეთრად უარყოფით დამოკიდებულებასაც იხსენებს. მთავარეპისკოპოს ნიკონის მემკვიდრემ წერს იგი: „მაღალ ყოვლად უსამღვდელოესმა ინოკენტიმ, როცა იმერეთის სამღვდელოების ყრილობამ მას მიულოცა ეგზარქოსად დანიშნა და გამოთქვა იმედი, რომ იბერიის ეკლესიის საკითხი კეთილად გადაწყდებოდა, განაცხადა, რომ იგი არ აღიარებს საქართველოს ეკლესიას.“ ასევე ეგზარქოს ინოკენტის მემკვიდრე, მთავარეპისკოპოსი ალექსი, იმპერატორისადმი თავის მიმართვაში 1913 წლის 7 დეკემბერს ამბობს, რომ ქართველთა სურვილი აღადგინონ საეკლესიო დამოუკიდებლობა არის ქართველ ავტოკეფალისტ ინტელიგენტთა ფანტასტიკური ბოდვა. ხოლო მთავარეპისკოპოსმა პლატონმა ჩამოართვა საქართველოს სამღვდელოების ყრილობას შუამდგომლობა დიდი მთავრის ნიკოლოზ ნიკოლოზის ძის წინაშე ავტოკეფალიის აღდგენისათვის. აი ეს წერილი შესანიშნავად ასახავს იმ დიდ წინააღმდეგობას, რა პირობებშიც უწევდათ ჩვენი ეკლესიის მესვეურებს ავტოკეფალიისთვის ბრძოლა. და ეს გაგრძელდა 1917 წლის დასაწყისამდე, როდესაც რუსეთში მოხდა თებერვლის რევოლუციის მოვლენები, ამით ისარგებლეს ჩვენმა იერარქებმა და 12 მარტს ძველი სტილით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში გამოაცხადეს ავტოკეფალიის აღდგენა. ეს იყო დიდი ზეიმი და დიდი სიხარული ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გამოაცხადეთ აღდგენა ჩვენი ავტოკეფალიის, მაგრამ ამას ჭირდებოდა კიდევ აღიარება ადგილობრივი ეკლესიებისგან, პირველ რიგში მსოფლიო საპატრიარქოსგან. და ეს დიდი და საშური საქმე ითავა უკვე კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ, რომელმაც გააგრძელა ეს დიდი ბრძოლა ავტოკეფალიის მოპოვების საქმის საბოლოოდ დაგვირგვინებისთვის. და მოგეხსენებათ, რომ 1990 წელს მართლმადიდებლობის ზეიმზე, რომელიც ჩვენ გუშინ აღნიშნეთ, კონსტანტინოპოლის პატრიარქმა, ყოვლად უწმინდესმა დიმიტრიოს პირველმა, საქართველოს ეკლესიას გადმოსცა ჩვენი ისტორიული ავტოკეფალიის, ანუ უძველესი დროიდან არსებული ავტოკეფალიის დამადასტურებელი და ჩვენი ეკლესიის საპატრიარქო ტიტულის ღირსების, ცნობის და აღიარების ორი სიგელი. აი ამ მოვლენებს აღნიშნავ ჩვენ, ძვირფასო ძმებო და დედებო, დღეს გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ შესანიშნავ მოვლენას. ჩვენ დღეს, როგორც არასდროს გმართებს, ვიფიქროთ იმაზე, თუ რა დიდი წყალობა გვებოძა ღვთისგან ავტოკეფალური ეკლესიის სახით, რა დიდი საუნჯია ეს, და დავფიქრდეთ იმაზე, თუ რა უნდა ვაკეთოთ იმისთვის, რომ არამხოლოდ შენარჩუნდეს ეს დიდი საუნჯე, არამედ რომ ჩვენი ეკლესია და ქვეყანა კიდევ უფრო განვითარდეს და გაძლიერდეს. მერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ, მერთმა დალოცოს, გადაარჩინოს, გაამთლიანოს და გააძლიეროს საქართველო. ამინ. ღვთისმსახურებას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, პარლამენტის წევრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები, მეცნიერები და პროფესორები ესწრებოდნენ. მთელ საქართველოს ულოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის ისტორიული სამართლიანობის აღდგენის დღე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალური სტატუსთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ 19 საუკუნის დასაწყისში რუსეთის იმპერიამ საქართველოს ეკლესიას გაუქმა დამოუკიდებლობა, ავტოკეფალია, და ამას თვითაღიარებას დასჭირდა 106 წელი. ისეთ მძიმე ვითარებაში უხდებოდათ ავტოკეფალიისთვის მებრძოლ ადამიანებს შრომა და ღვაწლი ამისათვის, რომ აი დღევანდელ პატრიარქ ლეონიდეს სიტყვაში, რომელიც მეუფე შიომ წაიკითხა, მთელი სიმძაფრე იყო აი ამ ბრძოლისა და განცდისა გამოჩენილი. და ამის მერე კიდევ საჭირო იყო, რომ მსოფლიო საპატრიარქოს და მსოფლიოს ეკლესიებს ყველას ეღიარებინა ძველესი
ავტოკეფალიის საქართველოს. Და სწორედ 34 წლის წინ აი ეს ისტორიული სამართლიანობა აღდგა და მსოფლიოს ეკლესიებმა ყველამ აღიარა საქართველოს უძველესი ავტოკეფალია, საქართველოს ეკლესიის. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან დიდი საჩუქარი ღვთისა და აი ეს არის ყველასთვის ყურადსაღები, რომ ამას უნდა მოუფრთხილოთ, ამით უნდა ვიამაყოთ, უნდა ვემსახუროთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საღვთო საჩუქარს დიდი რუდუნებით და დიდი პატივისცემით და პასუხისმგებლობით. ულოცავ ყველას საქართველოს ეკლესიის თითოეულ შვილს ამ ძალიან ღირსშესანიშნავ ნიშანდობლივ თარიღს, რაც უკავშირდება საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას და მრავალსაუკუნოვანი საქართველოს ეკლესიის თითოეული შვილისათვის. ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე, მრავალი ადამიანის სწორედ აი ამ ბრძოლაში მოღვაწეობით შეირაცხა წმინდანად, მრავალი ადამიანი სწორედ აი ამ დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას შეეწირა, როგორც სასულიერო, ისე საერო წარმომადგენელი. ეს დღე არის ის დღე, რომელსაც ძალიან დიდი სიხარულით აღნიშნავს ყოველი ქრისტიანი, ყოველი მართლმადიდებელი საქართველოში, რადგანაც ამ დღიდან დაიწყო ხელახლა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალური, ანუ დამოუკიდებელი მართველობა, რაც ყოველთვის უნდა იყოს ძალიან სათუთად მოფრთხილებული და რას ყოველთვის უნდა იყოს ძალიან მადლიერებით გახსენებული. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, განსაკუთრებულად მინდა მიულოცო ეს დღე, რომელიც უკავშირდება ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. მინდა განსაკუთრებულად მიულოცო ოკუპირებულ ტერიტორიებში და მცხოვრები ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილს, რამეთუ ეკლესია აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი საზოგადოებისთვის. ეკლესია ყოველთვის ზრუნავდა ჩვენ სულიერ სიმშვიდეზე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ იგივე განზომილებით ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეკლესიას სათავეში ყოფი ამ პროცესისა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენი საზოგადოება გავაერთიანოთ და ვიცხოვროთ განვითარებულ და მშვიდ საზოგადოებაში და ქვეყანაში. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა საქართველოს ისტორიაში, ვინაიდან სწორედ ეკლესიის განთავისუფლებით, ეკლესიის დამოუკიდებლობის მოპოვებით დაიწყო ის პროცესი, რომელიც დაგვირგვინდა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის მოპოვებით. მე მინდა მთლიანად საქართველოს, სრულიად საქართველოს მიულოცო ეს დღე და ამ დღის მნიშვნელობა თვითონ ქართველს გვაქვს გაუცნობიერებული. უდიდესი მნიშვნელობა ჩვენი ერისთვის, ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი სულიერი ცხოვრებისთვის, ძლიერებისთვის, სულიერად ძლიერები რო იყო, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მადლობა უფალს, დიდი კურთხევა და დიდი მადლია ჩვენზე, ჩვენს ქვეყანაზე, რომ ჩვენ აღვნიშნავთ, დღესასწაულობთ ამ დიდ დღეს. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ძალა, ძალიან დიდი იმედი, მომავლის. 1917 წლის 25 მარტს ღვთისშეწევნითა და გამორჩეულ სასულიერო და საერო პირთა ღვაწლით 100 წელზე მეტი ხნის წინ დაკარგული საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია აღდგა. ეს იყო და არის უდიდესი მნიშვნელობის ისტორიული მონოპოვარი ჩვენი ქვეყნისა და ეკლესიისთვის, მაგრამ ავტოკეფალია აღდგენილი ეკლესიისთვის აუცილებელი იყო ადგილობრივ ეკლესიათა მხრიდანაც აღიარების მოპოვება. და აი 1990 წელს დიდმარხვის პირველ კვირადღეს მართლმადიდებლობის სეიმზე, მაშინ ეს დღესასწაული 4 მარტს მოუწია, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის დიდი ძალისხმევით, კონსტანტინოპოლის მთავარ ეპისკოპოსმა და მსოფლიო პატრიარქმა ყოვლად უწმინდესმა დიმიტრიოს პირველმა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას გადმოსცა ჩვენი ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალიის ცნობისა და მტკიცების სიგელი ტომოსი. ამავე დღეს 1990 წლის 4 მარტს მსოფლიო პატრიარქმა საქართველოს ეკლესიას უბოძა საპატრიარქოს ღირსების დამადასტურებელი მეორე სიგელიც. მართლმადიდებლობის ზეიმზე დაგვირგვინდა სასიქადულო პატრიარქთა კირიონის, ლეონიდეს, ამბროსისა და მათ თანამებრძოლ მამულიშვილთა მიერ დაწყებული განსაკუთრებული მნიშვნელობის საეკლესიო საქმე და მოციქულთა მიერ დაარსებულმა საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ უძველესი ავტოკეფალიის დამსახურებული საერთაშორისო აღიარება ჰპოვა.